და წაიკითხე ეს წინადადება. მოასწარი? აბა ეხლა სად? მეორე შემთხვევაში გამოყენებულია სწრაფი კითხვის ინოვაციური ფუნქციონალი, რომელიც აუმჯობესებს ფოკუსს და სიტყვების აღქმას ასოების სელექციური გამუქების მეშვეობით. სინამდვილეში ჩვენს ტვინს გააზრების უფრო სწრაფი უნარი აქვს, ვიდრე ჩვენს თვალებს კითხვის და ასოების ამგვარი გამუქება გვეხმარება კითხვის სისწრაფის გაზრდაში. ეს მეთოდი განსაკუთრებით ეფექტურია ადამიანებისთვის, ვისაც აქვთ ADHD, დისლექსია ან ზოგადად კონცენტრაციის პრობლემები. შენი კითხვის გამოცდილების გასაუმჯობესებლად ნებისმიერ მომენტში შეგიძლია ჩართო სწრაფი კითხვის ფუნქციონალი საბა რიდერში. ასევე შეგიძლია ფონტის ზომის, სიმჭიდროვის და სიგანის პერსონალიზაცია, რომ ისე მოირგო რიდერი, როგორც შენ გაგიხარდება. ეს ფუნქცია ლიმიტირებული დროით არის ხელმისაწვდომი როგორც კლასიკური, ასევე პრემიუმ პაკეტებისთვის. ასე რომ გახსენი საბა რიდერი, გამოსცადე სწრაფი კითხვა და გითხარი გაგიუმჯობესა თუ არა კითხვის სისწრაფე და კონცენტრაცია.